ჩვენ დაუბრუნდით ჩვენ და სამწუხაროდ იმ ცოდვებს, რომელთაგანაც გამთავისუფლდით წმინდა დიდმარხვის დღეებში, ყოველ შემთხვევაში უმრავლესობა კვლავ დაუბრუნდა ამ ცოდვებს, ანუ დაბრუნდა ცოდვების საუფლოში კი ბრძანებლობენ დემონები და მათი მთავარი წუთი სოფლისა, რომელსაც ქვია ეშმაკი, რაც ნიშნავს მართლსა და შემასმენელს, ცილის მწამებელს, რომლის სახელით, როგორც უფალი იესო ქრისტე ამბობს, იმ თავითვე იყო კაცის მკვლელიო. ადამიანს ჯერ სულიერად კლავს, როდესაც ცოდვაში აგდებს და ხშირად ადამიანი ცოდვებში, ანუ სულიერ სიკვდილში აგრძელებს ცხოვრებას, მერე მარადიულ სიკვდილში ხდება სამწუხაროდ. ლუკას სახარების მე-15 თავიდან და ჩვენ დღეს ვერ მოვასწრებთ მის განმარტებას, იმიტომ რომ ეს ვრცელი საკითხავია. მე ვფიქრობ, 1-3 შეხვედრის მანძილზე გვექნება ამაზე საუბარი და ნებისმიერი სახარებისეული საკითხავი, რისი კითხვაც არ უნდა დაიწყოს, აუცილებლად ყოველ სახარებისეულ საკითხავს და მე ჩემი გამოცდილებიდანაც შემიძლია დავამოწმო, ნებისმიერ სიტყვას, რომელსაც ჩაუყრმავდები, შეჰყავხარ მთელს ბიბლიაში. ესე იგი, გარემოიცავს მთელს ბიბლიას. ისევე როგორც აი მაგალითად უფალმა გვასწავლა ლოცვა მამაო ჩვენი. ეს არის უმოკლესი ლოცვა, რომელსაც სხვაგვარად, როგორც ტერტულიანე ამბობს, მეორე საუკუნის ერთ-ერთი უდიდესი აპოლოგეტი ქრისტიანობისა, მოკლე სახარებაა. როდესაც უღრმავდები მას, მთელ სახარებას პოულობ მასში. ეს საოცრებაა. და ეს ისეთი მადლიანი ლოცვაა, არა ჩვეულებრივი ლოცვა, არამედ ზეციდან დედამიწაზე თვით უფლის მიერ ჩამოტანილი, რადგან ეს ლოცვა, რომელიმე მოციქულის მეშვეობით კი არ გვასწავლა, რომელიმე წმინდა მამის მიერ კი არ გვასწავლა, რომელიმე წმინდანს კი არ შთააგონა და ასე კი არ გვასწავლა, არამედ თვით უფალმა ასწავლა მოციქულებს და მოციქულთა მეშვეობით ვისწავლეთ ჩვენ. აი ამ ლოცვაში, რომელსაც ლოცვათა ლოცვა ეწოდება, რომელიც ნიმუში და მაგალითია ყველა ლოცვისა, როდესაც ღრმავდები, შენ უღრმავდები მთელ სახარებისეულ ღვთიურ სწავლებად. ასევეა ყოველი სახარებისეული საკითხავი. ამიტომ თქვენ არ გაგინელოთ ინტერესი ამ სახარებისეული საკითხავის შესახებ უძღებ შულთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც დავიწყებთ აი ამ სახარებისეული საკითხავის განმარტებას, მოგვიწევს ახალი აღთქმიდან უამრავი სხვადასხვა ადგილის მოხმობა, არა მარტო ახალი აღთქმიდან, არამედ ეპისტოლეებიდან მოციქულებისა და აგრეთვე წმინდა მამათა განმარტებებიდან. და მერმე იტყოდა და თქვა, როდესაც უფალმა მოუთხო იგავი დაკარგული ცხრისა და დაკარგული დრაქმის შესახებ, დრაქმა რო დაკარგა დედაკაცმა, გახსოვთ? დაკარგული ცხვრის შესახებ ყველას მოგეხსენება და აღარ გავიმეორებ. როდესაც ეს დრაქმა დაკარგა, რომელიც დაახლოებით ღირებულებრივად 20 კაპიკს წარმოადგენდა, ძალზე შეწუხდა, სახლში დაკარგა, დაიწყო სახლის დაალაგება, ბევრი შრომის, ბევრი ჯაფისა და ბევრი წვალების შემდეგ, როგორც კი იპოვა ეს დაკარგული დრაქმა, ანუ 20 კაპიკი დაახლოებით, დიდად გაიხარა და იმდენად აევლო მას გულის სიხარული, რომ რაც დაკარგა ის იპოვა, სიხარულის დატევნა გულში არ შეეძლო და მეზობლებს ახარა, რომ მან დაკარგა დრაქმა და მოუხმო მას. ეს დაკარგული დრაქმა თითოეული ჩვენთაგანია, ხოლო დედაკაცი, რომელიც ეძებს დრაქმას, მანამდე ვიდრე არ იპოვეს, ეს ჩვენი დედა ეკლესიაა, რომელიც იღწვის, შრომობს ყოველი დაკარგული ადამიანისათვის, ყოველი დაკარგული უძღების შვილისათვის, ყოველი დაკარგული ძეშეცდომილისათვის, რათა დააბრუნოს იგი სახლში, ანუ ეკლესიაში, მიწიური ეკლესია ხატია ზეციური ეკლესიისა, წინკარია ზეციური ეკლესიისა და როდესაც იპოვა, გაიხარა. ასევეა ზეციურ სასუფეველში, აი ესე ასრულებს უფალი აი ამ იგავს, ანგელოზებიც ასე ხარობენ ერთი დაკარგული ადამიანის ღვთის მიერ დედამიწაზე მისგან გამორჩეულ ღვთისმოსავ ადამიანთა მიერ პოვნის
შემდეგ დიდი სიხარული აქვს ზეციურ ანგელოზე, როდესაც თუნდაც ერთი ადამიანი შეცდომილების გზიდან დადგება ჭეშმარიტების გზაზე, ქრისტეს გზაზე, რადგან ეს ერთადერთი გზა მხოლოდ გადამრჩენელი მაცხოვნებელი ადამიანისა, ეს ერთადერთი გზა, რომელსაც შეუძლია ადამიანი აი ამ დროებითი წარმავალი და სწრაფი ღვთისმშობლიდან მარადიულ ცხოვრებაში აიყვანოს. და აი ამის შემდეგ ამბობს უკვე იგავს, შეამზადა მსმენელები ამ ორი იგავით დაკარგული ცხრისა და დაკარგული დრაქმის შესახებ, ამზადებს იგი ნიადაგს იმისათვის, რომ უფრო ღრმად გაგვაცნობიერებინოს, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია ღვთისათვის ყოველი დაკარგული ადამიანის პოვნა უფლის მიერ დედა ეკლესიის მეშვეობით და თითოეული ჩვენთაგანი კიდევ ერთხელ ვიტყვით, დედა ეკლესიის შვილები ვართ. აი როგორც უძღებ შვილს დაასრულებს უფალი, როდესაც დაბრუნდება უძღების შვილი მასთან სახლში, სადაც არაფრის ნაკლებობას არ განიცდიდა უფროს ვაჟს, რომელიც შურით აღივსო იმ პატივის გამო უმცროსი ძე დაკარგული შვილი რომ მიიღო წლების განმავლობაში დაკარგული შვილი მამამ, ეუბნება უფროს ვაჟს, როგორ არ უნდა ხარობდეთო, როდესაც შენი ძმა დაკარგული იყო და ვიპოვე, მკვდარი იყო და გაცოცხლე. ესე იგი, რამდენად ღრმა და მნიშვნელოვანი სწავლებაა ყოველი ადამიანი, რომელიც ღვთის გარეშე, ღვთის სახლის გარეშე, მისი წმინდა ეკლესიის გარეშე ცხოვრობს, ღმერთისთვის დაკარგულად ითვლება. ყოველი ადამიანი, რომელიც დედა ეკლესიის გარეშე და ღვთის გარეშე ცხოვრობს, მკვდრად ითვლება ღვთის თვალში. რის შესახებ თავად უფალმაც განაცხადა, როდესაც მოციქულებს კრებს უფალი ერთ-ერთი მიტის მასთან და ეუბნება, რომ ახლობელი გარდაეცვალა, მოკვდა, დაკრძალავს, ანუ სათანადო პატივს მიაგებს მას და შემდეგ შემოუდგება მას. უფალი კი ეუბნება, დაანებენ მკვდრებს, დამარხონ თავიანთი მკვდრები. ამის შესახებ ჩვენ თავის დროზე დაწვრილებით ვისაუბრე, მაგრამ აი ამ იგავთან დაკავშირებით მოკლედ გეტყვით, რომ გასაგებია ჩვენთვის ვინ არიან ეს მკვდრები, არიან ისინი, ვინც გარდაიცვალნენ, მაგრამ ის მკვდრები ვიღა არიან, ვინც უნდა დამარხონ გარდაცვლილები, ანუ მკვდრები. ეს მკვდრები ის მკვდრები არიან, რომლებიც ღვთის გარეშე და ეკლესიის გარეშე ცხოვრობენ. ის მკვდრები გააკეთებენო იმ საქმეს, რომ გარდაცვლილებს, ანუ მკვდრებს დამარხავენ. ისინი ჩემთვის მკვდრები არიანო, უფალი ამბობს. შენ ჩემთან იყავი, რათა ცათა სასუფეველი იქადაგო და მკვდრები გააცოცხლო. და მოგეხსენებათ, რომ მართლმადიდებელი ქრისტიანი დედა ეკლესია, მართლმადიდებელი ეკლესია იღწვის არა მარტო იმ ადამიანების გასაცოცხლებლად, ვინც სულიერად მკვდრები არიან და ვინც ღვთის გარეშე ცხოვრობენ, არამედ ფიზიკურად მკვდრების გასაცოცხლებლად უდიდეს ღვაწლში იმყოფებიან ჩვენი სულიერი პირების, მღვდელმსახურების წინამძღოლებით, რომლებიც მრავალ საქმეს აღასრულებენ, რომლებიც უფალმა ასწავლა წმინდა მართლმადიდებელ ეკლესიას იმისათვის, რომ ჩვენი მიცვალებულები თუ ისინი ჯოჯოხეთში მოხვდნენ იმ ღვაწლითა და იმ შრომით, რომელსაც დედა ეკლესია ეწევა, ცათა სასუფეველში დამკვიდრდნენ სწორედ დედა ეკლესიის წყალობით, რადგან როგორც წმინდა მამები ამბობენ, ყოველი ადამიანი, რომელიც ამ ღვთისმშობლიდან უნანელად გავიდა, მას აქვს ჯოჯოხეთში მყოფ სასუება და იმედი, რომ ღმერთი შეიწყალებს მას. და თუ ჩვენ ეს სასუება და იმედი არ აქვს, აბა წირვალ ოცებში რატომ ვიხსენიებთ ჩვენს მიცვალებულებს, რატომ გავიღებთ მოწყალებით საქმეებს, სულიერსა და ხორციელს მათ სახელზე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. რატომ ვიხდით პანაშვიდებს, რატომ ვუვლით ჩვენ იმ მიწას, რომელიც მართლმადიდებელი ქრისტიანისათვის წმინდა, სადაც ჩვენი წინაპრები, ჩვენი მიცვალებულები არიან დაკრძალული, რადგან ჩვენ ღრმად გვწამს აღდგარა ქრისტე, მოკლა სიკვდილი და აღადგენს რა მკვდრებს, როდესაც დაბრუნდება დიდებით მეორედ მოსვლისას, საფლავები განიქმნება, მკვდრები აღდგებიან, როგორც პავლე მოციქული ამბობს,
უხრწნელება ესე უხრწნელებით შეიმოსება ხრწნილება ხრწნადი განხარდება უკვდავი სხეულებით შეიმოსებით და ღმერთი აღადგენს ადამიანებს არა იმისათვის რომ კვლავ მოკვდნენ არამედ იმისათვის რომ მარადიულად იცოცხლონ და საშინელი სამჟავოს შემდგომ გამოტანილი განაჩენი ღვთის მიერ იქნება უკანასკნელი ხოლო კერძო სამჟავოს შემდგომ როდესაც ადამიანი გარდაცვალების შემდეგ გარკვეულ საფეხურებს გაივლის რის შესახებაც ჩვენ ვისაუბრია და მეორე მოცე დღეს უფალს გამოაქვს საერო სიტყვებით რო თქვა კერძო სამჟავოზე განაჩენი ამ კონკრეტული ადამიანის მიმართ თუ სად უნდა იყოს მისი ადგილი მეორედ მოსვლამდე ჯოჯოხეთში თუ სასუფეველში და სწორედ მეორე მოცე დღეს გადაყვეთ ამას უფალი და ამ 40 დღის განმავლობაში ჩვენ ჭირის უფლებს გვეძლევა შესაძლებლობა უამრავი საქმე აღვასრულოთ იმისათვის რომ უფალმა ის ცათაშინა მარადიულ ნეტარებაში დაამკვიდროს ანგელოზებთან და წმინდანებთან ერთად სადაც ისინი როგორც პავლე ერთ ადგილას ამბობს ვინც ქრისტეს მოძღვრებაში არ ვინც ქრისტეს მოძღვრებაში არ მკვიდრობს და ამ მოძღვრების მიხედვით არ ცხოვრობს ის სულიერ სიკვდილში იმყოფება წარმოიდგინეთ რა მნიშვნელოვანი სიტყვებია ესე იგი ცხოვრება ქრისტესა და მისი მოძღვრების გარეშე მისი მოძღვრების შესწავლისა და ამ მოძღვრების მიხედვით ცხოვრების გარეშე შეუძლებელია ამიტომ ამბობენ წმინდა მამები ვისთვისაც ეკლესია არ გახდება დედა მისთვის ღმერთი არასოდეს არ გახდება მამა და თანდათანობით ჩვენ ვუბრუნდებით ღმერთს რადგან ვუბრუნდებით დედა ეკლესიას და ვუახლოვდებით უფალს გვიახლოვდება უფალი ბრუნდებით ღმერთისკენ და ღმერთი ბრუნდება ჩვენსკენ და ეს დიდი მწუხარება დიდი განსაცდელები რომელშიც საქართველო იმყოფება უკვე 200 წელია და დროდადრო აქვს ხოლმე რა თქმა უნდა პერიოდები სიხარულისა რათა ამოვისუნთქოთ ჩვენ წამსხმართ რომ ეს მწუხარება და განსაცდელები დიდი სიხარული გარდარეული როგორც პავლე მოციქული იტყვის და გარდამეტებული სიხარული შეგვეცვლება როგორც პავლე მოციქული ამბობს ღვთის მოყვარულებს ყველა უბედურება და ყველა განსაცდელი სასიკეთოდ შეეწევა და ჩვენ გვწამს რომ ამ სამყაროში არც თითოეული ჩვენთაგანი ცხოვრებაში არც ერის ცხოვრებაში არაფერი შემთხვევით არ ხდება თმის ღერების დათვლილია ჩვენს თავზე ვერც ბეღურა ჩამოვარდება ხიდან ყოველი მზის სხივი დათვლილია უფლის მიერ დრო და წამი ჟამი ჩვენი მოსვლის ამ ქვეყნიდან ჩვენი წასვლისა რადგან ღმერთისთვის დაფარული არაფერია ღმერთი ყოვლის მცოდნეა ყოველი წვიმის წვეთიც კი მიზანშეტონილობის გარეშე არ ვარდება და ბუნებრივია ჩვენ ვწამს რომ ღმერთი არც პიროვნულ ცხოვრებაში არც ეროვნულ ცხოვრებაში არასოდეს არ დაუშვებდა არც დაუშვია და არც მომავალში დაუშვებს ბუნებრივია განსაცდელებსა და უბედურებებს რომლებიც საბოლოო ჯამში სასიკეთოდ არ შეგვეწევა და ჩვენი სულის ცხოვრების სამსახურში არ ჩადგება მე პირადად ღრმად ვწამს რომ ის განსაცდელები და ვაებანი და ჩვენმა ერმა თუნდაც აი უკანასკნელ აწეულებში გამოიარა რომ არ ყოფილიყო უმრავლესობა კვლავ ეკლესიის გარეშე იცხოვრებდა ამდენი ხალხი ეკლესიაში არ იქნებოდა თუმცა ღმერთი უყურებს არა ხალხის რაოდენობას არამედ ჩვენი გულის და ჩვენი სულის მდგომარეობას უფლის მიმართ რამდენად მოყვარულია ჩვენი გული უფლისა და მოყვასისა და რამდენადაა ჩვენი სული ანთებული უფლის მიმართ და მერმე იტყოდა და თქვა ესე იგი იესომ აი ამ იგავების შემდეგ თქვა კაცსა ვიჩმე ესხნეს ორ ძე ორი ვაჟი ხავდა და რქვა უმწემესმა მან მამასა თვისა ესე იგი უმცროსმა ვაჟმა უთხრა მამაო მომეცი მე რომელი ხდების ნაწილი სამკვიდრებლისაი და განუყო მათ საცხოვრებელი იგი მამას უთხრა მამა მომეცი ის წილი ჩემი ქონებისა რომელიც მე მეკუთვნის და მამამაც შეასრულა მისი ნება თუმცა მას შეეძლო რომ ეს ნება არ შეესრულებინა მისთვის გაუყო ეს სამკვიდრებელი გაუყო ეს მას
მაგრამ მაშინვე კი არ წავიდა ეს უმცროსივაში. ჩვენ აქ უნდა ვიგულისხმოთ, რომ როდესაც ეუბნება, რომ მისცეს თავისი წილი იმ ქონებისა, რაც მას როგორც მემკვიდრეს ეკუთვნის, მაშინვე არ გეძებს. გარკვეულ ხანს იგი ჩერდება. და ჩვენ აქვე უნდა ვიგულისხმოთ, რომ ვიდრე ამ გადაწყვეტილებას ხმამაღლა განაცხადებს, ეს გადაწყვეტილება მას შინაგანად უკვე მიღებულია. აი, როდესაც ოჯახში ერთმანეთი უყვართ ადამიანებს, მაშინვე ხო არ განუცხადებენ ხოლმე ერთმანეთს, რომ მე მივდივარ სახლიდან. ეს გადაწყვეტილება მზადდება. გარკვეული პერიოდის განმავლობაში გაუცხოება, როდესაც მიახდას თავის მწვერვალს, შემდეგ ეტყვის, აი მე უნდა წავიდე სახლიდან. ეს ხდება მამასა და შვილს შორის, შვილსა და მამას შორის, ცოლსა და ქმარს შორის და ასე შემდეგ, დასა და ძმას შორის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და გარდა ამისა, ვაშ სურს სიცხოვროს თავისუფალი ნების მიხედვით. და ეს ნება კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მინიჭებული აქვს ყოველ ადამიანს ღვთისაგან. ამიტომ ადამიანს შეუძლია იცხოვროს ღვთის ნების მიხედვით. და იცხოვროს ღვთის ნების წინააღმდეგ. რამდენად უყვარვართ უყვარს წარმოიდგინე. ღმერთს შეუძლია იძულები მთელი კაცობრიობა მყისიერად ჩააგდოს სინანულში და აცხონოს. მაგრამ მაშინ ეს სინანული ძალდატანებითი და იძულებითი იქნება და არა ნებაყოფსო. გარდა ამისა, ღმერთს შეუძლია ყველანი, ვის დედამიწაზე არიან, ცათა სასუფეველში შეიყვანოს, მაგრამ ღმერთი ძალით არავის არ აწყონებს. მაშინ ეს იქნება ნიშანი იმისა, რომ ღმერთმა ადამიანს მიანიჭარა თავისი ხატება, რაშიც უპირველეს ყოვლისა იგულისხმება თავისუფალი ნება, წაართვა ეს ხატება, გაუხმა ეს ხატება, გაუხმა თავისუფალი ნება, არჩევანის შესაძლებლობა. ამიტომ ღმერთი ძალით არავის არ აწყობს. ღმერთს სურს ყველას გადარჩენა, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ღმერთის ნებაა ჩვენი სიწმინდე, მაგრამ ჩვენი ნებაც უნდა იყოს, რომ ჩვენ სიწმინდეს მივახციოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ღვთის ნება და ადამიანის ნება არ შეერწყა ერთმანეთს და განუყოფელი არ გახდა, სინერგია, თანხვედრა თუ არ მოხდა, სასწაულიც არ მოხდება. თავისუფალი ნება, არჩევანის შესაძლებლობა მათ აღარაა, რადგან მათი ნება მთლიანად შეერწყა ღვთის ნებას. მათ ამ ღვთისმოქმედში ღვთის ნების მიხედვით იცხოვრეს და ღვთის ნების მიხედვით ცხოვრება მიიყვანა სიწმინდემდე და აღსრულდა მათ მიმართ ნეტარების მცნება უფლისა, ნეტარიყვნენ წმინდანი გულით, რამე თუ მათ ღმერთი იხილონ და მათ ღმერთი იხილეს და ჭორეტენ ისინი პირისპირ, როგორც პავლე მოციქული ამბობს, და ეს არის სწორედ ნეტარება, ეს არის სწორედ სრულყოფილი ბედნიერება, ეს არის სწორედ ზებედნიერება, ეს არის ზესიხარული ღმერთთან ერთობა, ღმერთთან ერთიანობა, ღმერთთან სულიერი შეერთება. ეს არის თეოზისი, ეს არის გახტობა, ეს არის მიზანი ყველა ადამიანის, უნდა იყოს მიზანი ყველა ადამიანის სამქვეყნიური ცხოვრების. და თუ ჩვენ აქ ჩვენი თვალისათვის უხილავად ხილული ევქარისტიული პურისა და ღვინის სახით, რომელიც რეალურად და არა სიმბოლურად, რეალურად ქრისტეს სისხლი და ხორცია უერთდებით უფალს, ვინც ამ ცხოვრებაში მუდმივად მიელყვის ღმერთთან ერთობას და ღმერთთან შეერთებას, მარადიულ ცხოვრებაში იქნება ღმერთთან ერთად და ეს იქნება ნეტარება. და ბუნებრივია, როდესაც უფალი გვასწავლის ლოცვას, მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა წმინდა იყავ სახელი შენი, სადაც არის მამა, იქ უნდა იყვნენ შვილები. და მამა, როდესაც მიმართავთ, რომ თავისი განსაკუთრებული ძალმოსილებითა და მადლით ცათაშინა, ანუ ზეციურ ეკლესიაში, ზეციურ იერუსალიმში, ზეციურ სასუფეველშია, ზეციურ ეკლესიაშია, ბუნებრივია, რომ შვილებიც მასთან ერთად უნდა იყვნენ. ამიტომ ჩვენი მიზანი არის არა ამქვეყნიური ცხოვრებით ტკბობა და ამქვეყნიურ ცხოვრებაზე დამკვიდრება, რაც მარადიული არ არის, არამედ ამქვეყნიური ცხოვრებით იწყება ბრძოლა ჩვენი გახტობისათვის, ჩვენი ზეციურ სასუფეველში, ზეციურ სამშობლოში დამკვიდრებისათვის, აი ამ მიწიური სამშობლოდან, რომლის სიყვარულშიც უნდა გამოვატვრთოთ ჩვენი გულები, მის სიყვარულსა და მსახურებაში. მამა ასრულებს შვილის თხოვნას, იმიტომ რომ უყვარს იგი და მისი ნების წინააღმდეგ იგი არ წავა
და შემდგომად არამრავალთა დღეთა, აი ხომ გითხარი, მაშინვე კი არ მიდის, არამედ გარკვეული ხნის შემდეგ მიდის, რამდენიმე დღის შემდეგ შეიკრიბა ყოველი უმწემესმან მან ძემან, ესე იგი ყოველი ქონება, ყოველი სიმდიდრე, რაც მას მემკვიდრეობით ეკუთვნოდა მამისაგან, როგორც ვაჟს, შეკრიბა და წარვიდა შორსა სოფელსა, ესე იგი შორეულ ქვეყანაში წავიდა და მუნ განაბნია ნაყოფი იგი მისი, რავე თუ ცხოვრდებოდა, ანუ ცხოვრობდა იგი არაწმინდელი. და ბუნებრივია, ეს იგავი ჩვენთვის არ იქნება მნიშვნელოვანი, თუ ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი უძღებ შულში საკუთარ თავს არ დავინახავთ. აქ მამასთან განშორება უპირველეს ყოვლისა გულისხმობს, რაც ცხოვრებაში ხდება ხოლმე, არა ხორციელ მამასთან განშორებას, არამედ თითოეული ჩვენთაგანის ცხოვრებისეული და სულიერი ბიოგრაფიაა აღწერილი აი ამ წუთის სოფელში. და არა მარტო ჩვენი, მე ვიტყოდი, რომ ელისაც და მთელი კაცობრიობისა. და როგორ და რატომ ამის შესახებ მოგახსენებ. განა ჩვენც ასევე ჩემო ძვირფასებო, თუნდაც შვილობისას, ბავშვობისას, როდესაც ნათლობის შემდეგ მთიულ ნათელში ცხოვრობდით ერთგვარ სამოთხეში და ვნეტარებდით, აი მაგალითად ჩემმა შვილიშვილმა არც იცის რა ხდება ამ ქვეყანაში. ის უფალთან არის. ისინი უფლის ანგელოზები არიან. აქ ჩვენთან, დედამიწაზე. და დღეს როდესაც გაძლიერებულია, როგორც მამები გვასწავლიან, ცისქვეშეთის ბნელი ძალების ბრძოლა ადამიანთა სულის წარსაწყმედან და ყველანი გრძნობენ ამას, დღეს ადამიანები განსაკუთრებულად ხშირად უნდა ვეზიაროთ ჩვენ და გამორჩეულად ხშირად უნდა ვაზიარებდეთ ჩვენს შვილებსა და შვილიშვილებს, რადგან მათი სულები უმანკოა და ყველაზე მოწყვლადნი, ყველაზე გრძნობიარენი, ყველაზე ფაქიზნი ისინი ყოველივე იმის მიმართ არიან სწორედ ეს ბავშვები და ყველაზე ძალმომად და ყველაზე ძლევამოსილად ყოველივე უარყოფითი, რაც ხდება ოჯახში, მშობლებს შორის, ნათესავებს შორის, რაც მოედინება ტელეეკრანებიდან, რომლის ცისფერ შუქზე სამწუხაროდ იზრდებიან დღეს ბავშვები, ყოველივე ეს ზემოქმედებას ახდენს მათ სულებზე და რით და როგორ უნდა გადავარჩინოთ ისინი თუ არა იმ მადლით, რომელსაც ისინი წმინდა ზიარების საიდუმლოში იღებენ. ამიტომ ვეცადოთ, რაც შეიძლება ხშირად ვატაროთ ჩვენი შვილები და შვილიშვილები ეკლესიაში, ვაზიაროთ, ყოველდილით მივაღებინოთ სეფისკვერი, ნაკურთხი წყალი, ვასწავლოთ ლოცვები, რათა იმთავითვე დამკვიდრდეს მათ გულში სიყვარული ლოცვისა და სიყვარული ღვთისა და ვასწავლოთ გაგვიძებისთანავე ამბური იმ წმინდა ხატებისა, რომლებითაც მადლობა ღმერთს მრავალი ოჯახია დღეს შემკული და გამშვენიერებული და ასე გავამშვენიეროთ თითოეულმა ჩვენთაგანმა საკუთარი ცხოვრება და დავიცვათ და დავიფაროთ ჩვენი შვილები იმ უბედურებათაგან, რომელ უბედურებათა ზღვაშიც იმყოფება დღეს ადამიანთა მოდგმის უდიდესი ნაწილი. ესე იგი, შორეულ ქვეყანაში წავიდა, აქ ჩვენ შეგვიძლია თითოეულმა ჩვენთაგანმა საკუთარი თავის ვიგულისხმოთ, როდესაც ვიზრდებით, მრავლდებათ, გვაქვს რა ცოდვითი მიდრეკილება ნათლობის შემდეგაც. ნათლობის დროს ჩვენ წარგვეხოცება თუ ჩვილობისას ვინათლებით პირველქმნელი ცოდვა, თუ ასაკში ვინათლებით პირველქმნელი ცოდვა ჩვენი პირველი მშობლებისა ადამ და ევასი და ჩვენს მიერ ჩადენილი ცოდვებისა და ჩვილ ბავშვებს მოგეხსენებათ თავიანთი ნებით ცოდვები არ ჩაუდენიათ. ამიტომ მათ ესე იგი ისინი განიწმინდებიან და განიბანებიან იმ პირველქმნელი ცოდვისაგან, რომელიც მემკვიდრეობითი აი ამ თვალსაზრისით, როგორც დავით წინასწარმეტყველის პირით ამბობს უფალი, და თვით დავით წინასწარმეტყველი უჟულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშრომე დედამან ჩემან. რამდენადაც ცოდვათა შინა ვიბადებით თითოეული ჩვენთაგანი, ამიტომ საჭიროებ ნათლის ღებას, ანუ ღვთიური ნათლის მიღებას. ამიტომაც ცოდვა მოუნათლაობა, უნათლავად შვილების დატოვება, დახანება, გახანგრძლივება, სხვადასხვა ამქვეყნიური მიწიური საბავებით მათი ნათლობის გადავადება და გადადება, მატერიალური მოსაზრებები და გარღვევა ეს ცნებისა ჩვენი უფლისა და მაცხოვრისა იესო ქრისტეში, რომელიც მშობლებს პირდაპირ მიმართავს იმპერატიული ტონით. გამოუშვით ჩემსკენ, ნუ ატყოლებ ეგეთებისაა ცათა სასუფეველი. ესე იგი,
ვუაყოლებთ ბავშვებს შემსხენ გამოუშვით, ვუაყოლებთ მოუნათლაობით, ვუაყოლებთ ეკლესიაში სიარულით, ვუაყოლებთ მას წმინდა საიდუმლოებებთან ზიარების გარეშე დარჩენით, ვუაყოლებთ მათ იმით, რომ თქვენ თვითონ არ ცხოვრობთ ქრისტიანულად და თქვენ შვილებს რამდენიც არ უნდა ასწავლოთ სიტყვით, ისინი თქვენ საქმეებს უყურებენ და ყოლდებიან თქვენი არაქრისტიანული ცხოვრების გამო უფლის მიმართ, ვუაყოლებთ, რათა ისინი უძღები შვილის მდგომარეობაში არ ჩავარდნენ, რომელიც გაუცხობდა მამაში ღმერთი უნდა ვიგულისხმოთ ღვთისაგან, ჩვენს თავის დროზე გავიხსენოთ თითოეულმა ჩვენთაგანმა ჩვენი ცხოვრება, ღვთის გარეშე ცხოვრობდით, ერთადერთი რითაც ვდიდრდებოდით, ეს იყო ცოდვები, რომლებზედაც ჩვენ არ ფიქრობდით, ცოდვებში მოუნანიებლად ცხოვრობდით, ასე ვაგრძელებდით ცხოვრებას და ხშირად მრავალი ცოდვა, რომელსაც ჩვენ ჩადიოდით, ამით ვიქადოდით კიდეც და განა დღეს ადამიანთა მოდგმის უდიდესი ნაწილი თავიანთი ცოდვებით არ იქადიან და არ ტრაბახობენ. ის წინათ რაც სირცხვილად ითვლებოდა. განა დღეს რაიმე სირცხვილის გრძნობას იწვევს ადამიანში. რამდენ უსურცხვილობას ხედავთ ჩვენ, რამდენ ცოდვას უყურებთ ყოველდღიურად, მე პირადად არ უყურებ, მადლობა ღმერთს, ტელეეკრანებიდან. რა ხდება კომპიუტერულ პროგრამებში, რა ხდება იმ ბულვარულ ჟურნალ გაზეთებში, პორნოგრაფიულ ჟურნალ გაზეთებში, საიდანაც უამრავი უხამსობა მოედინება, როგორც მიაყვარი და იღვრება უპირველეს ყოვლისა ეს სწორედ ჩვენი უმანკო ჩვილების, ბავშვების სულებში. და რით შეგვიძლია ჩვენ დავიცვათ და გადავარჩინოთ მათი სულები, თუ არა იმ მადლით კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმ ძალით ღვთისა, რომელიც ჩვენ მხოლოდ წმინდა ეკლესიური ცხოვრებით მოგვენიჭება. ამიტომ გამოუშვით, მოგვიწოდებს უფალი, ვუაყოლებთ ბავშვებს ჩემსკენ, ეგეთებისაა სათავსასუფლებელი. ესე იგი, მარტო ბავშვებისა კი არ არის სათავსასუფლებელი, არამედ ყოველი თქვენთაგანი, ვის იმ უმანკუებით, ეკლესიური ცხოვრების შედეგად მიემსგავსებით შვილებს, შეხვავთ სათავსასუფლებელში. ამას კი არ ამბობს, მაგათია სათავსასუფლებელი. ეგეთებისა, აი, რომ გახდე დიდი სათავსასუფლებელში, უნდა გახდე სულით ჩვილი, სულით უმანკო, ანუ მიემსგავსო იმ ჩვილ ბავშვს, რომელიც უმანკოებასა და სიწმინდეში იმყოფება, მაგრამ რომელსაც აქვს ცოდვითი მიდრეკილებები. ნათლისღების დროს ჩვენ პირველქმნილი ცოდვისგან კი განვივალებით და განვიწმინდებით, მაგრამ ჩვენში რჩება ცოდვითი მიდრეკილება. ამიტომ სამწუხაროდ, როდესაც არაეკლესიურად ცხოვრობენ ბავშვები, თვითონ მშობლების ხელშეწყობით ხდება ამ ცოდვით მიდრეკილებათა გაღვივება და ამ ცოდვითი მიდრეკილებებიდან უამრავი ცოდვები იბადება. აბა მარტო ეკლესიაში შემოსვლისას პირველად რომ მოდიან, რამდენი არჩხლი ბავშვი გინახავთ, რამდენი განებიურებული ბავშვი გინახავთ, წარმოგიდგენიათ თქვენ, მშობლებს რომ არ უჯერებენ, ეურჩებიან, რასაც იტყვიან რომ მისი თხოვნა აუცილებლად უნდა შესრულდეს, იმიტომ რომ ისინი ანებიურებდნენ მის თავისუფალ ნებას და ამ თავისუფალ ნებას წარმართავდნენ არა ღვთისაგან, არამედ ღვთის წინააღმდეგ. და შედეგად იღებენ ბავშვებს, რომლებიც იზრდებიან და თავიანთი მშობლები, ჯალათები და ტირანები ხდებიან და შეიძლება ასეც ითქვას, რომ დღეს არსებობს პატარა თაობა, რომელსაც შეიძლება დავარქვათ ჩაგვრილთა თაობა, ჩაგვრილთა ფენა, ყველაზე არ ვიტყვი ამას, ალბათ ჩვენს თავის დროზე იმ ჩაგვრილთა შორის ვიყავით, რომლებიც ღვთისნების წინააღმდეგ ცხოვრობდით, ვეურჩებოდით ჩვენი მშობლების რჩევა დარიგებებს, ჩვენი მშობლების შეგონებებს და ცხოვრობდით ჩვენი თავისუფალი ნების მიხედვით, ცხოვრობდით ისე როგორც ჩვენ გვინდოდა, გვეგონა რომ ამით მივახცევდით ჭეშმარიტ თავისუფლებას და მერე აღმოვაჩინეთ, რომ ჩვენ გავხდით მონები ჩვენი ცოდვებისა. ამ სრულ თავისუფლებისაკენ ტოვა, საიდკენაც მიექანება მთელი კაცობრიობა, ჩვენ მიგვიყვანა თავისუფლების სრულ დაკარგვამდე, როდესაც ჩვენ გავხდით მონები ჩვენი ცოდვებისა და ამას მოგვიანებით აღმოაჩენს უძღების შვილი, როდესაც გონს მოეგება. და ეს წამი, როდესაც ჩვენ პირველად გონს მოვეგეთ უძღების შვილები, როდესაც პირველად გავიცნობიერეთ, როდესაც ჩვენს უგრძნობელ გულს ცოდვებისაგან, რომელსაც დრო და დრო
გვიგვიძებოდა სინდისის ხმა, ანუ ღმერთის ხმა ჩვენში, ფხიზლდებოდით უფლის მიმართ, მაგრამ შემდგომ ისევ ვიძინებდით ჩვენი სინდისის ხმით და კვლავ ცოდვებში ვეფლობოდით. რომელთაც მაშინ ვერ აღვიქვავდით, როგორც საზარელ და საშინელ რამეს. მაგრამ ეხლა კი აი ამ თვალსაჩინარიდან, როდესაც შენ ეკლესიურ ცხოვრებას შეუდედი გაძრწუნებს ის სოდვები, რომლებიც ოდესღაც ჩაგიდება. და აი ასეთ შემთხვევაში ამბობენ ხოლმე წმინდა მამები, სიკვდილი უნდა გერჩიოს, დაუბრუნდე ერთხელ უკვე შენანებულ და მოძაგებულ ცოდვას. თუ ჩვენ ვიქნებით დედა ეკლესიის წიაღში, ბოროტი უძლური იქნება ჩვენს წინააღმდეგ. ამიტომ ჩვენ უნდა გვეშინოდეს არა ეშმაკისა, არა დემონებისა, არამედ უნდა გვეშინოდეს ღვთისა, რომ მის გარეშე არ ვიცხოვროთ. ზურგი არ შევაქციოთ, მისინების წინააღმდეგ არ ვიცხოვროთ და არ აღმოჩნდეთ იმ მდგომარეობაში, რომელშიც ოდესღაც ვიყავით, ვიდრე დედა ეკლესიის წიაღში მოგვიყვანდა უფალი თავისი უდიდესი წყალობით და არ აღმოჩნდეთ უძღებიშვილის, სახარებისეული უძღებიშვილის მდგომარეობაში, რომელიც განეშორა მამას, განუდგა მას, წაიღო ქონება, ყოველივე გაფანტა ამაოებაში, გარყვნილებაში, სიძვაში, სიძვამბულშებაში, დროსტარებაში, ქეიფში და ასე შემდეგ და მან გაფლანგა არა მარტო ნივთიერი ქონება, არამედ გაფლანგა სულიერი ქონებას, რაც ჰქონდა მინიჭებული მამისაგან, ვიგულისხმობ თითოეულ ჩვენთაგანს, ღვთისაგან აქვს მინიჭებული ნებისმიერ უძღებ შვილს, რომელიც ღვთის გარეშე ცხოვრობს. რამდენი ნიჭი აქვს მინიჭებული ადამიანს, აბა წარმოვიდგინოთ ღვთისაგან. რამდენ ადამიანს იცნობთ თქვენ, რომლებიც დღეს უძღებიშვილის მდგომარეობაში არიან, დარწმუნებული ვარ მრავალ, რომელთაც დიდი ნიჭები ჰქონდათ ღვთისგან მიცემული, დღეს ზოგი მემთვალეობის ცოდვის მონა, ზოგი ნარკოტიკების მონა, ზოგი სიძვამბულშების მონა, ზოგი ფულის მონა, ზოგი აზარტული თამაშების მონა და აი ამ ცოდვებში ცხოვრობენ ისინი საუბედუროდ და სამწუხაროდ მათთან და ჩვენ და მოუნანიებლად და ასეთი ადამიანები უბედურები არიან როგორც თავიანთი თავისთვის, ისე მშობლებისთვის, ცოლშვილისთვის, ოჯახებისთვის და ეწამება, ევნება და იტანჯება ოჯახი აი ამის გამო, რომ თავიანთი დიდი ნიჭები, ზოგს მხატვრის ნიჭი ჰქონდა, ზოგს მწერლის, ზოგს მომღერლის, ზოგს სპორტსმენის, აი ეს ნიჭები როგორ გაფანტეს, როგორ გაფლანგეს, როგორ გაანიებეს. გულისხმობთ ვინც აღარ არიან. მაგრამ ისინი ვინც ცოცხალნი არიან, მათ მიმართ ისე როგორც გარდაცვლილთა მიმართაც ბუნებრივია ეკლესიის მეშვეობით, ჭირისუფალთა მეშვეობით უფალი ყოველივეს იქნს, რათა აცხოვროს სულნი ჩვენი ღმერთი თავის მადლსა და მოწყალებას მუდმივად გვიგზავნის. ჩვენ ეგების ჩვენი უგრძნობელი გული ერთხელ მაინც გაიხსნას.